ეხლა ეს დღეებია საერთოდ არაა ტრანსპორტი, საერთოდ. რა გავაკეთო, უნდა ჩავიდე პროდუქტი ჩამოსატანია, ტაქსის ფული ჩვენ არ აგვა, კაკა, სამუშაო არა, არაფერ. რო ტაქსის ფულები ვიხარ, პენსია და ერთი სოციალური პოტი. რა ღირს ტაქსი, რა გიჯდება? ტაქსი, მან სადახლოდან რო ამოვიყვეთ, მარტო 30 ლარი უნდა. რო ჩავიდე და ამოგვიყვანოს 60-70 ლარი. ეს მაგას თუ მიეცე რა დამრჩება, რა უნდა ვიყიდო? ინვალიდი ბავშვი მყავს და პაპერსი არა მაქვს, ეხლა ერთი 5 წელი მაქვს თუ 3 წელი დარჩენი. შეშეშეს პერია და არა მაქვს პაპერსი, რომ არა მაქვს საშუალებული ჩავიდე. მაშინ უნდა ჩავიდე ჩემი ქმარი 6 საათზე უნდა ადგა. ფეხით ჩავიდე და ფეხით წამოვიდე. თუ შეხვდა ვიღაცა მოიყვანს. აქ არაფერი არ არის. არც მაღაზია, არც სავანტყოფოა, არც აფთიაკი, ელემენტარული აფთიაკი არ არის. ელემენტარული პური არ არის. პური იყიდო. პური ეხლა ემწუთა, შეგიძლიათ ამოხვიდე ბოლო მოზილე გვილ. პატარა მეშოთ სამინარია წედო. მეტი არანაირი შეიძლება. მარნეულში ვერ ახერხებ ჩამოსვლას. მარნეულში როგორ? რითა? ფეხით კი 600-ზე ადგებ და საღამოს 600-ზე იქვიქე. ვიღაცას უნდა თხოვო, ვინ ჩადის, აი ეს უნდა დაიაროს, მე თუ მიდის, უნდა დაუხვირო. გაჩერდი იქ, მომიწადო.